სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ საპატრიარქოში მომღერალი თამარ გვერწითელი მიიღო. მომღერალმა უწმინდესის პატივსაცემად ორი სიმღერა შეასრულა. თამარ გვერწითელი ხვალ საღამოს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში იმღერებს. უწმინდესმა სტუმრებს საჩუქრად სამაჯურები და სანთლები გადასცა. ჩვენ მოხარული და ბედნიერი ვარ, რომ დღეს ჩვენთან ბრძანდება გამოჩენილი დიდი მომღერალი თამრიკო გვერწითელი. და გულითა და მივესალმებით მას. ეს არის თამრიკო ბრძანდება სამაყვო ადამიანი ჩვენი და ჩვენ დიდად მოხარული ვართ, რომ ძელი მსოფლიო იცნობს მას. ჩემი გულისავსეა სიხარულით და იმ ბედნიერების უდიდესი უზომო განცდით, რომელიც დღეს დამეუფლა უღრმესი მადლობა და ხვალ თქვენი საგალობლები შესრულდება. კირე ელეისონ და დავიღალე. თამრიკოს 11 წელი არ ქონია კონცერტი თბილისში და ის აბარებს ანგარიშს თავის მსმენელს, თავის მაყურებელს, იმიტომ რომ საქართველოში გამოსვლა ნებისმიერი მომღერლისთვის არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ჩვენ ბედნიერები ვართ, რომ ეს კონცერტი უწმინდესის ლოცვა-კურთხევით ტარდება.